Ένα παγό Σαββατό Μπέκου Αγγάλη, Λούκα Ζαχαρίατε. Μας ας ότι κάκι ζεύα, καλά τα ρανίνο, κλείσμα. Α, με έχατσα τα τσουένι πρέσιδεντι μητ γαμό με βανάτκο η μάγρα μάιντς μητρή. Τφίλισης αεροπορτή άρης ψόπλιοში ყველაზე μάγαρი, ყველაზე თანამედროვე, ყველაზე cool αεροπορτή. Είμητον ρομ, იქ რეისების ჩამოფრენა გაფრენის გამოსაცხადებლად, ბატონო ნიკო, სამუშაოდ აიყვანეს გოგო, რომელიც დღეს აი ამ სცენიდან მეტალიკას მღერის. გაუმარჯოს ემას! Emma, attention please! ბატონო ნიკო. მეორე ხოლმეც, ხანდახან დავარდოხო მელოდი რატო არ თმარო კონდეს კარგია შეარხედი. Мы ცოტა კიდე სიმძიმე დამაკოთ. აი თვითონ მეტალიკისეული შენობაც 80-იანების მეტალის დიოს უფრო წავამგვანებდი ხმას ვიდრე ისეთ არა, ცხადია, ცხადია. ვისი ამონე რა. Წა ჩამოვალი. დიდი მადლობა. ბატონო ნიკოლოს. იცით რა, მეც მახსოვს რა კრიტერიუმით ავარჩიეთ. მადა
პრინციპში იმ ნიშას, იმ რაღაც მიმართულებას კარგად ასრულებს და მოსაწონია ჩემთვის, მაგრამ რა თქმა უნდა ის როგორც კონკურსის წევრი რაღაც სხვა ჟანრებშიც მაინტერესებს. თუმცა აქ ყველაზე კარგად გრძნობს თავის თავს, იმიტომ რომ აქ არის სიყვარული ამ მუსიკის მიმართ და მე მინდა რომ წარმატება უსურვო და მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. მე კი ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ წინა კონცერტზე ემას ცოტა ხმა ჰქონდა, ამიტომ გააქვთ იმის შანსი, ბილანო მოგცათ ამის შანსი, მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები და ემა რო არ აღმოჩნდეს იგივე მდგომარეობაში დაურეკეთ ნომერზე 093-300-306. დაბლოკ სპეტების ფონზე გავაცილოთ ემა ბოღოსოვა. გაიქეცი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენს პროექტს სწორედ ის დატოვებს, ვისაც ყველაზე ნაკლები ხმა ექნება, ამიტომ პასიურობის უფლება ნამდვილად არ გაქვთ.